Sa patriarcul Lomisi stațartan rusi s-a mcădreobis patrulire va se hmaureba. Ra reacția a țasul europilips. Vedea scrațele smere, es patrulire va horțiel de ba. Cipțele adis saciurorom, zârmete gariziene va arăga o cătăr. Gardam tehi moment i sa cartulos tis Americii și erte bul ștate și momovalițele sa parlamentul arce unep smici nivel politicul movle net romelit sa cartulos tshovre vas momovaliat le ule bit gasa zdos. Tavari strategiului partneri sa hamțe po scenă ce am tema ze dres sa obrovne pola ze gavleni ani politico se birom le bit pacto privat acalibe ben Americii sa gareo politicas. Ertărtim tavari mom xrebeli matșori si ho Jim O'Brien romelit pasuhism gebelia Washingtoni sa datpilisis politicul urtiertobepse. Tumzam Jeloba Sakartvelos irguliv upro globalur formatchits gaimarta Shavizgvis mimart dasavluri samqaros quradgeba izerdeba da stori Shavizgvis formatchi uchindeba Sakartvelos shesadzleboba gaxtes saertashorso regionuli geopolitikuri aktori. Amistvis ki kartuli otsnebis khelisuflebis meti aktivuroba asaciro Washingtonshi Elian rom Tbilisi upro natlad daafiksirebs dasavlur mistrapebebs da gadadgams konkretul nabijebs am mimartulebit. Chven jurnalisti Tatia Tsotsonova guirtdeba temit pirdapir etershi Tatia ragzavnilebi miwiget Să comitetul Ganhiluas Romelic, Pact Obriva, Chueni Kueknis, Geopolitikur Momovalskan, Sazgrovs, Ori adresat ich avda, Pirvali Esaris, Kartueli Khalkhi, Romlis, Mistra Pebepshi, Washington, Shechui, Aravi Separeba, da Pirdapiri, Komitite Barom, Ori atas, Odda, Odhitli, Sarčevnebi, Ikneba, Gardam Tehi, Chueni Momovalistuis, Meori adresat ich Ishegudli, Odkvatromiko, Mokmedi, Heli Supleba, Mishchirdilovan, Martvol, Pizina Ivani Šultan, Ertat, Vinaidan, Ari Kortuli, Amusak, Ithi, Vizgulis, Hmobda, Amerikuli, Sankcie, Biskordin, განცხადებაში, როდესაც ის საუბრობდა საქართველოში რუსული წესებით მოთამაშე კონკრეტულ ბიზნეს თუ პოლიტიკურ ჯგუფზე. Მთავარი აქცენტები და გზავნილები ვაშინგტონიდან, ყველა დეტალს ჩვენ სიუჟეტში ნახავთ. Each time there's an inflection point when a decision must be made. Ახლა არის გარდამტეხი მომენტი, როცა გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული. საქართველოსი გარდატეხას ოფიციალური ვაშინგტონი 2024 წლის არჩევნებზე ელოდება. ამერიკის სენატში შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხის განხილვისას სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანმა პირდაპირ მიანიშნა, რომ 2024-ის საპარლამენტო არჩევნები ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკურ მომავალს განსაზღვრავს. Ამ მიზეზით კი შესაძლოა საქართველოში ამერიკიდან გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია გამოაგზავნონ. ამერიკული სანქციების კოორდინატორი პირდაპირ მიუთითებს ქართულ ბიზნესმენთა კონკრეტულ ჯგუფსეც, ვინც ცდილობს ქართულ საზოგადოებას დასავლური მომავალი წაართვას და რუსული ინტერესი გაატაროს. Under a significant amount of pressure from Russia. Საქართველო რუსეთის მხრიდან სერიოზული ზეწოლის ქვეშაა. Მას რუსეთთან საკმაოდ გრძელი საზღვარი აქვს. Როგორ მუშაობთ ჩვენ საიმისოდ, რომ საქართველოს დემოკრატია დავიცოთ? მომავალ წელს მათ არჩევნები აქვთ და რას ვაკეთებთ ამასთან დაკავშირებით? Thank you for your attention to Georgia. 20% of its territory is occupied by Russia. საქართველოს ტერიტორიის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ და რუსეთი ახლა ცდილობს, რომ ეს ტერიტორია სამხედრო ბაზად გამოიყენოს. ჩვენ ამას ძალიან დიდი ყურადღებით ვაკვირდებით. ქართველი ხალხის 85-90% სურს იყოს კანონმორჩილი საზოგადოების ნაწილი. მათ სურთ ევროკავშირში გაწევრიანება. საკითხავი ახლა მხოლოდ ის არის, ბიზნესმენების მცირე ჯგუფი და სხვები, რომლებსაც აქვთ გარკვეული პოლიტიკური გავლენა, ხომ არ ამჯობინებენ რუსეთსა და დასავლეთს შორის რუხზონად ყოფნას? ამიტომ ჩვენ დავაწესეთ გარკვეული სანქციები და წამოვაყენეთ გარკვეული მოთხოვნები რეფორმებთან დაკავშირებით. რუსეთის მზარდი იმპერიალისტური მიზნების საპასუხოდ კი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოება განსაკუთრებით პრიორიტეტული ხდება. ამ ახალ გეოპოლიტიკურ კონტექსტში კი საათნახევრიანი განხილვისას უკრაინისა და საქართველოს როლს ხაზი არაერთხელ გაუსვეს. პუტინის შავ ზღვას რუსეთის ტბად განიხილავს, ამიტომ საჭიროა ქმედითი პასუხი. ასეთი განცხადებები ისმოდა ამერიკის სენატიდან. The Black Sea is becoming a gravitational center. შავი
სხვა ევროპის მომავლის გრავიტაციული ცენტრი ხდება და ეს ასევე არის რუსეთ, შეერთებულ შტატებსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა შორის დიდი ძალების კონკურენციაში. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თეატრი. Პუტინ შავი ზღვისთვის არაფერი სურს უკეთესი გარდა იმისა, რომ ის რუსეთის ტბად. Მისი საჰაერო სივრცე კი ფრენის აკრძალულ ზონად აქციოს. Ის ახლა აფხაზეთში ეძებს სეპარატისტ მეგობრებს ახალი საზღვაო ბაზისთვის. Საქართველომ ცალსახად უნდა უარყოს მისი სუვერენულ ტერიტორიაზე რუსეთის ძალაუფლების თამაში. Senatis sa comiteto mosmenisas moderatori Jin Shahini igo. Sakartvelos didi khnis megobari romelit Shavizghvis usaptkhobis shesakheb senatshi tsardgenili kanon proektis avtoria. Sxdomis gakhsnisas senatorma Anaklis sportis ganvitarebis chinur shemashpotebol zalisqmevaze isaubra da khazi gausva rom Shavizghva Vladimir Putinis quratghebis tsentrshia. Georgia of course was the first target of Putin's revanchist policies in the region. Sakartvelo ratkmaunda regionshi Putinis revanchistuli politikis პირველი სამიზნე იყო, მაგრამ არა უკანასკნელი. Შავი ზღვა კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რადგან პუტინი მას თავის ორბიტაზე ხედავს. Რუსეთში ზოგი მას საკუთარ ტბადაც კი მოიხსენიებს. Შავი ზღვის რეგიონი ასევე მნიშვნელოვანია იმის გამო, რომ შავ ზღვაში ასევე არის ნატოს არაწევრი 3 და 2 ასპირანტი ქვეყანა. Მათთვის შავი ზღვა კრიტიკული ეკონომიკური დამაკავშირებელია და როცა რუსეთის ქცევა შეუმჩნეველი ან უკონტროლო ხდება, ეს გავლენას ახდენს მათ უსაფრთხოებასა და ეკონომიკებზე. Საკომიტეტო განხილვისას საქართველოს საკითხი არაერთხელ განიხილეს. Პარტნიორები ოცნების ხელისუფლებისგან ითხოვენ პასუხს, რატომ არ აფიქსირებს ოფიციალური თბილისი მკაფიო პოზიციას რუსეთის მცდელობაზე ოკუპირებულ ოჩამჩირეში საზღვაო ბაზის განთავსებასთან დაკავშირებით. Მართულ პარტიასთან კითხვები ბევრია, პასუხები კი ზოგადი და ზოგჯერ ცინიკურიც. Ეტყვიან ეს მისი დაწეული სიტყვა, მადლობთ ამარჩევანის შეხსენებისთვის და აქედან მივმართავრო ბატონო სენატორო, საქართველოს ეს არჩევანი ძალიან დიდი ხნის წინ აქვს გაკეთებული. Senatis sakomiteto ganxelvas ekhmaureba Nika Guaramia, romelits chota khnis tsin dabrunda Washingtonidan, mas Amerikis dedakhalakshi shekhvedrebi khonda tsarmomadgenelta palatashi, senatshi, sakhamtsipo departamentshi, saeksperto tsreebshi da fikrobs rom amerikeli politikosebis ganatskhadi Shavizghvis regionis gravitatsiul tsentrat gadaktsevaze aris upretsedento shesazreblobis panjara, chveni kveqnis momavlistvis detalurat ganmartavs, rogor sheidzleba es shansi gamoiqenos kveqanam, tumtsa tavari arkhis dampuznebeli fikrobs rom arsebuli ხელისუფლების პირობებში ამ შანსის გამოყენება შეუძლებელი იქნება და ეს მათ შორის ხაზგასმული იყო სენატის საკომიტეტო მოსმენაზეც. Ძალიან კარგია, რომ უკვე ამ კონტექსტში იხილება საქართველო, შავი ზღვის კონტექსტში. Შავი ზღვა იხილება როგორც გრავიტაციის ახალი ზონა, გეოპოლიტიკურიც ახალი და შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი ზონა და ევროპაში, როგორც გეოპოლიტიკური, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით. Და ამ კონტექსტში მოხსენიებულია ორი მთავარი, ასე ვთქვათ, მოთამაშე, საქართველო და უკრაინა. ეს ძალიან მაგარი ლამია სიამდვილეში. Ჩემი, ასე ვთქვათ, ხედვა, ჩემი ხედვით მე ფიქრობ, რომ საქართველოს მომავალი სწორედ ეს არის. Და ეს უნდა გამოვიდეს. Ამას ხავს უშლის საქართველოს ხელისუფლება თავისთავად ცხადია და ეს ფაქტებით ვიცით, რა უნდა ამერიკელებს შავ ზღვაზე ეს ბიზნესმენის ციტატაა. Სხვა შორის ჩემს ეთერში ნათქვამ ამ ხაზარაძის მიერ პირველად. Და ეს ამ ქვეყნის პოზიცია ამ წუთში და მისი ხელისუფლების სამწუხაროდ და ანაკლი სპორტი ამიტომაც ჩაიშალა, რომ აწყლოვანი პორტი ამერიკა სხვა შორის საუბარი ქონდა ოჩამჩირეზე, მაშინ არ იყო ეს ამბები მომხდარი და ოჩამჩირე არის კიდევ უფრო საინტერესო დანიშნულების ადგილი ხელმაწყლოვანი პორტის თვალსაზრისით და ეს იქნებოდა ძალიან საინტერესო ხიდი ოკუპირებულ ტერიტორიასთან, მაგრამ მერე რა მოყვა ახლა ოჩამჩირეში რა ხდება კი ვხედავთ და საქართველოს ხელისუფლების ნულოვან რეაგირებასაც ვხედავთ. ეს არის საქართველოს მომავალი. ეს არის მისი ევროკავშირში ყოფნის, ასე ვთქვათ, მთავარი შედეგი იქნება ეგ, იმიტომ რომ ევროკავშირში ყოფნის საქართველო იქნება სტრატეგიულად, ასე ვთქვათ, სანდო პარტნიორი. Და მეორეს მხრივ ეს დააჩქარებს ჩვენს ევროკავშირში შესვლას, ასე ამ ტიპის გეოპოლიტიკური ინტერესი, იმიტომ რომ ევროპისთვის არ არის მარტო ის საკმარიც, რომ საქართველო საინტერესებს ევროპა. ევროპის მნიშვნელოვანია, რომ მას აინტერესებს ასევე საქართველო.
და საქართველოს რეალურად იქნება მთავარი დამაკავშირებელი გზა კასპიიდან შავ ზღვამდე და კასპიის მიღმა შუა აზიიდან ჩინეთიდანაც კი და შავი ზღვის გავლით შეიძლება გაიშალოს აი ყველა ევროპული მიმართულება კონსტანცა რაც რუმინეთია ვარნა და ბურგოსი რაც ბულგარეთია და რა თქმა უნდა ოდესა ილიჩევსკი რაც უკრაინაა და იქიდან უკვე დაიფაროს ყველა ტიპის პროდუქტით მაჩორის ენერგომატარებლებით მთელი ევროპა და ამ ვითარებაში უკან იქნება მოტოვებული დღევანდელი ერთადერთი ღრმაწყლოვანი პორტი ამ სანაპიროზე აღმოსავლეთ სანაპიროზე შავი ზღვის და ეს არის რუსული პორტი ნოვოროსიისკი ეს არის მნიშვნელობა ამ ყველაფრის და მნიშვნელობა არის ის რომ აი ეს ეკონომიკური და გეოპოლიტიკური ცვლილება გამოიწვევს უსაფრთხოების ასე ვთქვათ ლანდშაფტის ცვლილებასაც იმიტომ რომ როცა ამხელა ეკონომიკური ინტერესია დასავლეთ ზღვიდან ამას ყოველთვის შემოყვება უსაფრთხოების გარანტიები შეიარაღებული ძალების სახით და დაცვის სახით ამ ობიექტების. ანუ ეს არის ეკონომიკა, რომელსაც უნდა შემოყვას უსაფრთხოება და არა პირიქით. აი ეს ყველაზე კარგი სქემაა და დღევანდელი განხილვები ამას ცხადყოფდა. Ну, ხელშემშველი ფაქტორიც დასახელებული იქნა, ეს არის რუსეთი და საქართველოს ხელისუფლება ერთობლივად. დემოკრატიული არჩევნების და ხელისუფლების გარეშე ეს ამბავი არ გამოვა, ისევ როგორც არ გამოვა ევროკავშირში ჩვენი ინტეგრაცია. არ გამოვა და მორჩა. Mesame sectorში კი დარწმუნებული არიან, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ბოლომდე იდგება ქართველი ხალხის გვერდით და გამოიყენებს სანქციების მექანიზმს ყველა იმ ადამიანის წინააღმდეგ, რომელიც ძირს უთხრის ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანებას და თამაშობს რუსული მეთოდებით. დღეს ჩვენ ვესაუბრეთ მათ შორის ნინო ევგენიძეს, მაგალითად, რომელსაც ძალიან მჭიდრო კავშირები აქვს ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან და ის პირდაპირ ამბობს, რომ მომავალი ერთი წლის განმავლობაში კიდევ იქნება სანქციები, მათ შორის ის ამბობს, რომ იქნება ჩრდილოვანი მართველის წინააღმდეგ და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ფარცხალაძის დასანქცირება მაგალითად მხოლოდ და მხოლოდ დასაწყისია. ეს დისკუსიები და ის რომ საქართველოს არის ამ განხილვების დღის წესრიგში კიდევ ერთხელ მიუთითებს რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები კარგად იცნობენ აქ არსებულ სიტუაციას იმ სახელმწიფო მიტაცების თაობაზე ძალიან კარგად აქვთ ეს ინფორმაცია და მათ მიერ დაწესებული სანქციები უკვე ორგზის სწორედ ამას მიუთითებს დაკვირვება და მონიტორინგი და შემდგომი სანქციების ასე ვთქვათ აუცილებელი ბლოპაც კვლავ დღის წესრიგში დგას 2024 წლამდე თუ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ამ სანქციების პოლიტიკის ასე ვთქვათ გაგრძელება და რუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის და მისი გარემოცვის დასუსტება 2024 წლის არჩევნებამდე რომ მათი ყველა ფინანსური გზების ჩაჭრა მოხდეს იმისთვის რომ არჩევნებზე აი რუსული ზეგავლენების შემცირება მოხდეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით კიდევ უნდა ველოდოთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან შემდგომი სანქციების, ასე ვთქვათ, განხორციელებას. რა თქმა უნდა, ეს პროცესი არ დასრულებულა. ის მოსამართლეები და ფარცხალაძე ჯერ მე ვფიქრობ, რომ დასაწყისია. როდესაც აღმოსავლეთ და ნატოს აღმოსავლეთ ფლანგის უსაფრთხოებაზე იყო ხოლმე საუბარი, ძირითადად მაინც ეგულისხმებოდა ნატოს წევრი ქვეყნების უსაფრთხოების გაძლიერება. ამჟამად უკვე საუბარი გვაქვს მთლიანად შავი ზღვის რეგიონზე, რაც მოიცავს არა მხოლოდ ნატოს წევრ ქვეყნებს, ასევე უკრაინას და მოიცავს საქართველოს. ზანაერად ცდილობს, რომ დაეხმაროს საქართველოს როგორც ევროპულ, ასევე ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში, რომ ამისათვის საჭიროა, რომ საქართველოს ხელისუფლებას დგავდეს ადეკვატურ ნაბიჯებს. ამ კონტექსტში იქნა ზუსტად ნახსენები არჩევნები და გრძელვადიანი მისია, რამაც გაიჟღერა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არაერთხელ გვითხოვს, რომ არამხოლოდ არჩევნების დღეს, ან არჩევნების კვირას არის მნიშვნელოვანი პროცესი დაკვირვება, არამედ იმაზე თუ ზოგადად როგორ მიმდინარეობს საარჩევნო თუ წინასაარჩევნო პროცესი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო თავისთავად ის, რომ არჩევნები ნახსენები იყო შავი ზღვის ქვეყნების უსაფრთხოების კონტექსტში. ეს რა თქმა უნდა იმას ნიშნავს, რომ
Mosamartleptan, imartebit, da, parțhaladestan, imartebit. Criteriul meu, Aris Dalian Gasagebi, Abela Isadamiani, Romelic, Sakartvelos, Eurointegrația, asta, democratiul, reformeps, ușlis, schoada, schoa, pormit, hels. Da, ahla, tuiton, martoli, gundidan, da, schoa, matan, da, ahla, bulma, irebma, ipicron, vișeid, leva, osos. Mașase sa comitetul Mosmenak ideoart Halshat Opsimas Roma Americii Șerte Bulistate, Bisakartolosum, Cidro Partnior Adr Cebada, Irda Pirgan Marta Venda, Mititeba Aris Aseti, Senat Idan Roma, Olasina Arde, Gvins Gadai Robeba, Sakartolos, Eurointegrația, Sta Euroatlanticul Sirceși, Integrația, Smatina Arde, Gamuk, Nebulik, Neba, Sancție, Biromelic, Americii Halshit, Aliam Zlauri, Erahia. Vado, Tatia, Tatia, Zotona, Osa Ubrum, da, Pirda Pileteși. Să ciucrat ce putul ictami, glevarom, el cinovnic, bișe musaule, bișe da declarație, bișe saula smiec, un atob, zgant, stasrum, cartul, ce ne bișeli suple, bașe, moscui, dobi se pectori, schema, da, mușavez, da, ucoi, tidihania, irenebe. Monacem, bit, ta sturte, barum, bolorț, alica, ce cartul, ce ne bișeli, stitmis, odhasma, saham, ce pomohelem, să ciucrat, odzdarva, milioni, lari, miro. Ceam și este, soret, estanhari, sa sahule, mahalcinos, ne bișeli declarație, bși, dat armumalo, bișcarot, mitite, buliarien, ujahise, Rebian Schwanate Savabi. Opoziția și de samocalacot sector și spirda pe rambo pentru mesparuli corupția, datanat hold iceberg, sunt țuerul realului, maștabe bici, cațile bit didia. Cătățiți chișul guiert de papirda pe retă și de masta în carnoc topta la sau, bars că ta concretul drugur mușa obscrtamis, camart le bischema, dar am dinet maștaburieis. Tanhebi, schoda, schoda, valuta și uzdravi, tu mozdravi, cone basa, vezi, zuri pasini u tebi, eseris, schoda, is, mokvela, peri, rom, morasat, tanam de obis, pirebi, holdu, džahiste, urebis, gankiara, megobrebis, gani, reben, sačukrat, da, idee, fais, mier, momzedebuli, kuleva, și pirda, piraris, mititebuli, isrom, is, saic, ogare, moe, bebi, rom, eli, cei zleba, ukavšir, debodes, am sahit, soret, ktamis, areba, sta, am asam, da, ka uširebit, am asam, bobi, nara, sam, tarob, organizacij, sta, urom, adgene, birom, autsilebele, da, interesdes, še se vam. Și să gămozebo samsahuri. Ra ce xeba mashtabebs, namdu did mashtabebze uqo es qolaperi gasuli, ak agar ari saubari mkhod im tanamdeobis pirebze, romlebze iseda zalian khshirad mzaddeba khome. Sa gămozebo reportajebi agmasrulebeli khelisuflebis pirvel pirebze an Arasamtorobu organizație bi amzadeben matse kulevebs, aku ko saubaria, magalita chinagan sakmeda saministros, magalita tavdatsvis saministros da sagareo sakmeda saministros, ise tsarmomadgenebze romlebsats realurat zalien magali tanamdeobebi ar uchirat, magalitat arian konkretuli samartvelos uprosis moadgilebien ase shemdeg. Zalien ramdenime mnishnelovani aseti keisi ari am kulevashi moqvanili, sadats shesabamisma organom rom es daatvalieros da erti shekhedvit Şehedo subraot, iqui aris gamoqvetili is kanondarqova, romelic faktiurat qvela sheudzlia nakhos, imitom rom deklaratsiebi aris sajero informatsiebi, tumtsa soret amas ambobin arasamtvorobo organizatsiashi rom chvens kveqanashi ar aris praktika, chvens kveqanashi ar mushaob shesabamisi samsakhuri gamartvot, torem amas arasamtvorobo organizatsiis qleva da jurnalistebis gamodzieba ar dasjirdeboda, imitom rom erti shekhedvitats ki natelia tu ra xteba ramdenimi adamianis deklaratsiashi aris iseti sachukrebi Iseti tanhebi da iseti pirebis kan romlebits pirdapir kanonshi tseria rom es aris kanondargova da amaze autsrebelia rom daiqos mokuleva. Ეს გრძელისია იმ ფულადი საჩუქრების ჩამონათვალია, რომელიც 2022 წელს ლდანი ნაძალადების მეათე სამმართველოს უფროსის მოადგილე მიიღო. ბაკურ გიორგობიანს მეუღლის მამიდამ 24-ჯერ აჩუქა თანხა, ჯამში $14,690 და 410 ევრო. პოლიციელმა მეუღლის მამიდაშვილის შვილისგან მიიღო $3,250, მეუღლის მეგობრებისგან 6000 ევრო. ამ ოდენობით ფულადი თანხების მიღება კანონთან შეუსაბამობაშია. Სწორედ ამიტომ ჩნდება ეჭვი კორუფციასა და ქრთამის აღებასთან დაკავშირებით. Ამ
Bakur Georgobianis deklaratsiidan irkveba isits rom Moskovshi dabadebuli misi meugle akhlats okupant kveqanashi arsebul Rusetis khalkta megobrobis sakhamtsipo universitetshi stavlobs da 2022 tsals ojakhma stavlis sapasuri 260000 rubli anu daakhloebit 7000 lari gadaikhada. Kitkhobze pasukhebis misaghebat politsiels Tbilisi mdebare im ertadert sakhshits mevakitkhet romelits meuglis Nino Vadechkorias sakhalzia gaformebuli. Ik ar tskhovroben. IDF-ai sculevis mihedvit, zvirat girebuli sachukris mimghe pireps khshir shemtkhovashi, magali korruptsiuli riskis mkone tanamdebobebi ukaviat. Saichot aris michneuli shinagan sakmeta saministros 7 da tavdatsvis saministros 5 tanamdebobis piris, rogorc puladi, aseve uzravi khonebis migheba ojakhis tsevrebis an megobrebisgan. Chven khvtebit tanamdebobs, sadats aris magali korruptsiuli riskis, shesabamisat, shesazlebelia miukhedavat imisa is mas igheben ojakhis tsevrisgan tu akhlunatesa Uiscan arsebobs riski ro sakhezu kondes garkvoutsidat garkvoul tanxebis legalizebis mtelobas konkretuli tanamdeobis pirebi romnebs igeben sachukars ar miekutnebian im pirta tsres magalitat igve meuglis natesavebi megobrebi da ase shemdeg da miegebuli tanxebi mkvetrat aghemateba im zghvars romelis dadgenilia kanondevlobit sagamojebo samsakhuri unda interesdebodes iseti tanamdeobis pirebis sachukrebita da tranzaktsiebit rogoritsa magalitat premier ministri tavdatsvis ministri an sagare საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები. Არსებობს ჟურნალისტური გამოძიებები და სავარაუდო კორუფციის შემცველი ბევრი მასალა, თუმცა შესაბამისი უწყებები როგორც ჩანს, თანამდებობის პირების საჯარო ახსნა განმარტებებით კმაყოფილდებიან. მათ მოკვლევა არც ერთ შემთხვევაში დაუწყიათ. Მსგავსი პრაქტიკა და იმედიც ნაკლებად გვაქვს, რომ დაიწყება ასე ვთქვათ მოკვლევა, მით უმეტეს როდესაც შემთხვევები ეხება იგივე მაღალი თანამდებობის პირებს, იმდენად მასშტაბურია ეს კვლევა და ასე ვთქვათ იმდენად სახეზია კონკრეტული კანონდარღვევები, რომ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არსებობს იმის მყარი საფუძველი, რომ ანტიკორუფციულმა ბიურომ თუმცაც არ არიდოს თავი ამ შემთხვევაში და შეისწავლოს კონკრეტული საქმეები. მმართველ გუნდში კი ცდილობენ დაგვაჯერონ, რომ თანამდებობების პირები საჩუქრებს მხოლოდ იმიტომ იღებენ, რომ მდიდარი ოჯახის შვილები არიან. ბადრი პატარკასიშვილის დიშუძე გაგიკვირდათ, რომ ოჯახის წევრმა რაღაცაა ჩუქა? Ай წარმოიდგინეთ, ახლა რაზე ვლაპარაკობ. ვიღაცა თუ არის მილიონერის ოჯახიდან, ბიზნესმენების ოჯახიდან და ერთმანეთს რაღაცას ჩუქნიან, თანამდებობაში მე გარანტიას გაძლევთ პირადად. ვერასდროს ვერ მიპოვით არალეგალურ შემოსავალს. ვერცერთ თეთრ იმ წამს იმ დღეს ესეთ რამაც თუ მიყვეს ვიღაცა, საერთო წავალ ჩემი თანამდებობა. აი გარანტირებულად გეუბნები და ასე იქნება დარწმუნებული ვარ, უმრავლეს ვიღაცა შეიძლება კორუფციაში იყოს გარეული. რა გამარიცხულ ჩვენთან კი არც ერთ ქვეყანაში არ არის. IDF-ai sculevis mihedvit, 2020-2022 წლებში, აღმასრულებელი ხელისუფლების 394-მა თანამდებობის პირმა, ან მისმა ოჯახის წევრმა მიიღო საჩუქარი, რომლის ჯამური ღირებულება 28 მილიონი ლარია. აქედან 20-მდე შემთხვევაში პირდაპირი კანონდარღვევა იკვეთება. ამ ყველაფერს კი წესით ანტიკორუფციული ბიურო უნდა იკვლევდეს და შესაბამისი პირების მიმართ სისხლის სამართლის საქმის ძიება უნდა დაიწყოს. Ქართველებისთვის გერმანული კანონები მკაცრდება. Საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ამ ქვეყანას თავშესაფარს თხოვენ, ახლა უმძიმეს ვითარებაში არიან. Უკვე რამდენიმე კვირაა გერმანიიდან ერთმანეთის მიყოლებით ჩარტერული რეისები სრულდება, რომლებითაც უკეთესი მომავლის უზრუნველსაყოფად სამშობლოდან გადახვეწილ ხალხს ისევ საქართველოში აბრუნებენ. დეპორტაციისთვის მოქალაქეების შერჩევის გამკაცრება და ახალი წესების ამოქმედება პირველ რიგში საქართველოს პოლიტიკურ სტატუსს უკავშირდება. ქართული ოცნების ხელისუფლების ინიციატივით საქართველოს უსაფრთხო ქვეყნების სიაშია გადაყვანილი და გერმანული პოლიტიკის გამკაცრებას ამ ფაქტით არის გამოწვეული. Გამკაცრებული არის შიდა სასაზღვრო კონტროლი, რაც გულისხმობს საქმეთა კონტროლი. დღეს მომივიდა ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი ჩეხეთიდან გერმანიაში გადმოსვლის დროს მთელი ავტობუსი შეამოწმეს აბსოლუტურად, ყველანაირი დოკუმენტაცია ყველაფერი აბსოლუტურად დეტალურად შეამოწმეს. Masobrivi deportatsia Germaniidan, kartveli emigrantebi akhla umdzimes vitarebashi arian da qovelzams elodebian rom kveqanashi izulebit da abruneben. Guqobian rom politsia mat Germaniis kuchebshi acherebs da sabutebs umotsmebs. Saemigratsio tsesebis dargovis shemtkhovashi ki mati deportatsiis protsedurebi da uqonebli viqeba. Gansakutrebit mdzime mdgomareobashi arian is emigrantebi visats janmrtelobis problemebi akt. Germaniashi mqurnalobenda deportatsia emukrebat.
Ra motivația conda germanism taurobes rodeset sakartvelo usaptqo kveqnebis siashi sheiqvana da nishnevs tu ara is sakartvelos mokhalakeebis masobriv deportatsias germaniidan. Es kitqvebi germaniashi kartvelma jurnalistma Mikhail Khachitsem germanis federaluri mtavrobis spikers da pressa da informatsiis ofisis khemtsvanels da usva. Rogor sirkveva germanis politika tavshesapris madziebelta mimart gamkatsrda imnatsilshi rom migrantebis sabutebis gadamotsmeba umokles droshi xteba da mat vins ari msakhurebs tavshesapars ukanabruneben. Som საქართველო და Moldova არის ქვეყნები, რომლებიც ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე არიან და მათ უკვე უნდა კონდეთ გარკვეული წინსვლა და გარკვეული პროგრესი, თუნდაც მიგრანტების კუთხით. Და სწორედ ამას ითვალისწინებთ ის, რომ ქართველები ესე რომ ჩავიდნენ და თავშესაფარი მოითხოვონ, ესე ვეღარ მოხდება. Თუ აქამდე იწელებოდა დროში 5 თვე, 6 თვე, 1 წელი, ეხლა ესენი უცბად ამ 6 თვის ნაცვლად შეიძლება ერთ კვირაში დამუშავდეს საბუთები და გამოყარონ უკან, გამოაბრუნონ საქართველოში. Თუმცა თუ იქნება ისეთი ქართველი, რომელსაც აქვს რეალური მტკიცებულება და მოტივი იმისა, რომ არის პოლიტიკურად დევნილი, თუნდაც ან სხვა მიზნებით, საბაბით დევნილი, მისი საბუთები იქნება მიღებული და განხილული და მას მიცემენ თავშესაფარსაც. Ამაზე ასე არის მიდგომა. Germaniaში საგანგებო ზომები უკვე ერთი თვეა ამოქმედებულია და თვეში მინიმუმ 4 რეისით დეპორტირებული ქართველები თბილისში ჩამოჰყავთ. Germaniის კარი არალეგალიან სამუშაოს მაძიებელი საქართველოს მოქალაქეებისთვის როგორც ჩანს დიდი ხნით იკეტება. Ეს პროცესი განსაკუთრებით გააქტიურდა მას შემდგომ, რაც Germaniის კანცლერმა Olaf Scholz-მა Spiegel-თან ინტერვიუს დროს საქართველო უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეიყვანა. Ამ ეტაპზე ფაქტიურად და წლის ბოლომდე შესაძლებელია ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეებმა, ვინც მოითხოვეს თავშესაფარი, ანუ ძალიან სწრაფი მეთოდით იქნენ დაბრუნებულები საქართველოში. Ანუ განიხილება მაქსაკითხი და რაც შეეხება 2024 წლიდან საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ისე მოითხოვენ თავშესაფარს, ადგილზე იქნება უარი გაცხადებული. Გარდა იმისა, ეს თავშესაფარი იქნება პოლიტიკური და რა თქმა უნდა მეტი განხილვის დრო დაეთმობა ამ ყველაფერს, ან კიდევ ჯანმრთელობის თემიდან გამოწვეული. Nino Papukashvili, ქართული სათვისტომოს წევრი, გერმანიაში გვიყვება, რომ უკრაინის ომის შემდეგ გერმანიის საიმიგრაციო პოლიტიკა განსაკუთრებით გამკაცრდა. Joachim Gauck-მა, რომელიც გერმანიის ფედერალური პრეზიდენტი იყო, მანამდე ის იყო გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში. Მან თქვა, რომ ჩვენი გულები ღიაა, ფართოა, მაგრამ ჩვენი შესაძლებლობები არის შეზღუდული. Და დღეს უკვე ნათლად გამოჩნდა, რომ ეს შესაძლებლობები მართლაც ამოიწურა. Როგორც ირკვევა, გამკაცებული პირობების შემდეგ დეპორტაციის შესახებ სახელმწიფო არალეგალურად მყოფ პირებს წინასწარ აღარ გაუგზავნის შეტყობინებას, რომ თავიდან აიცილოს გადამალვის ფაქტი. Ასევე პოლიციას ეძლევა ბინის ჩხრეკის უფლება. ისინი კი, ვინც თავის ვინაობასა და ეროვნებას დამალავენ, დაექვემდებარებიან დეპორტაციას და ქვეყანაში ხელმეორედ შესვლა აეკრძალებათ. გერმანიაში არსებული ძალიან მძიმე ვითარება საქართველოს მოქალაქეებისთვის დაიწყო სექტემბრიდან, მას შემდგომ რაც გერმანიამ საქართველო უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეიყვანა. Ამის შემდგომ პირველ ეტაპზე უარი თქვა იმ ადამიანებს, ვინც იქ თავშესაფარს ეთხოვდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. დაიწყო აქტიური დევნა საქართველოს მოქალაქეებისა, რომლებიც არალეგალურად ცხოვრობდნენ და მუშაობდნენ ამდენი წლების განმავლობაში გერმანიაში. ახლა მთავარი კითხვა, რას თავაზობს საქართველოს ხელისუფლება იმ ასეულობით თანამოქალაქეს, რომელთაც დეპორტაცია ემუქრებათ. Ქართული ოცნება დუმს. ლუკმაპურის საშოვნელად გადახვეწილ ქართველებს კი სამშობლოში ისევ უმუშევრობა და სიხარიბე ელოდებათ. Ლომისის ტაძართან რუსი ოკუპანტების პატრულირების კადრებს სასულიერო პირები ეხმაურებიან. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც მთავარ არხთან ურთიერთობაზე უარს ამბობს, ჩვენ სიუჟეტზე საპასუხოდ მონასტერში ჩადის. ვიდეო გზავნილში ანდრია ჯაღმაიძე ფაქტობრივად კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მართლმადიდებელ ეკლესიას ქართული ოცნების მსგავსად რუსების არ გაღიზიანების პოლიტიკა აქვს შერჩეული. საპატრიარქოს წარმომადგენლისთვის მიუღებელია ოკუპაცია, თუმცა მიიჩნევს, რომ რუსი სამხედროების ყოფნას თუნ
თუნდაც ლომისის მონასტერში აუღელვებლად უნდა შევხვდეთ, რომ პრობლემები არ გავახრმაოთ. Ნინო ჟიჟეშვილმა მოისმინა ანდრია ჯაღბაიძის შეფასება ლომისის ტაძართან რუსი სამხედროების პატრულირებასთან დაკავშირებით და ისახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. Საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი დღეს ერთადერთი მიზნით ჩავიდა ლომისის წმინდა გიორგის ტაძართან. Მისი მიზანი იყო საზოგადოება დაერწმუნებინა იმაში, რომ იქ განსაკუთრებული და საგანგაშო სულაც არაფერი ხდება, ჩართო Facebook Live-ი და დაიმოწმა იქ ადგილობრივი ადგილზე მოღვაწე სასულიერო პირებიც. Ჩვენ ამ დროს ვიმყოფებოდით ლომისის წმინდა გიორგის ტაძართან, ჩვენ პირადად შევხვდით ანდრია ჯაღმაიძეს და დაუსვით კითხვები, რომლებსაც პასუხის გაცემა მან ტრადიციულად არის სურვა, რაც ხებათ ადგილობრივ სასულიერო პირებს ჩვენ მათ ვესაუბრეთ და მათ არც ჩვენთან საუბარში არ დაუმალავთ, რომ რუსი ოკუპანტები რეგულარულად პატრულირებენ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე ტაძრის მიმდებარედ, უფრო მეტიც ისინი ხშირად იარაღს ტოვებენ გარეთ, შედიან ტაძარში და ლოცულობენ და ძალიან კარგი და თბილი ურთიერთობა აქვთ იქ მოღვაწე სასულიერო პირებთან და ახლა ეს სასულიერო პირები პირიქით მედიას მოგვიწოდებენ, რომ ვიყოთ ფრთხილად ამ პრობლემის გაშუქებისას, რადგან არ დაიძაბოს მათი კეთილშობილი და კეთილ მეგობრული ურთიერთობა. ნებსით თუ უნებლიეთ, გაუცნობიერებლად თუ მიზან მიმართულად, ნუ გავამწავებ სიტუაციას იქამდე, ნუ მივიყვანთ როგორც მოხდა ეს იმ ლომისის ტაძარში, რომელზეც მოგახსენეთ თქვენ, რომელიც არის ბორის რაიონში. იქ აი ეს რაღაცა დაუფიქრებელი მოუზომელი ვითომ პატრიოტიზმის სახელით და პათოსით აფრიალეს ქართული დროშა და საერთოდ დაიკეტა ის ტაძარი. მისვლის საშუალებაც აღარ აქვს არამის. 2009 წლის მერე ეს პატრულირება ხორციელდება, არ არის ახალი ამბავი და ნუ შევქმნით მოლოდინებს, რომ შესაძლო არის, რომ ამ ტერიტორიაზე მსგავსი რამ მოხდეს. ჩოლბურ ამოვიდნენ, გაიერ გამოიარეს, აქ ტაძართან ყოველთვის ისვენებენ და მერე გზას აგზელებენ. Da, droni, rauci, droni gaușes. Ondratu aruci. Uplevar spunea, da, vreți să-i haudi, ratu gaușes. Ce-ar spune, ce-i bine, tau i-am tii să-i dum luat. Da, mă uit, nu-i gaușes droni, rauci, rada atuali, resați, smi githia. Es egreți o debuli, droibiti sazgori, da, salian simtheli aris. საჭირო რომ ზერმეთი გაღიზიანება აღარ გავაკეთოთ ჩვენ. ესენი სვამოდიან, ესე ჩვენ არანაირი დაძაბულობას არ გვიქმნიან ისინი და ყოველთვის რაღაცნაირად თბილად სიყვარულით მერე მიდიან. Რაც შეეხება საქართველოს ხელისუფლების პოზიციას, მართველი გუნდის მაღალჩინოსნები ამბობენ, რომ ამ პრობლემაში ახალი არაფერია, ეს არის ძველი პრობლემა და ისრები ისე შეიძლება ითქვას, რომ წინა ხელისუფლებისკენ გადააქვთ. Რაც შეეხებათ მათ ოპონენტებს, ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ სასტრაფოდ უნდა შეიცვალოს ხელისუფლების დამოკიდებულება მცოცავი ოკუპაციის მიმართ, რადგან საოკუპაციო რეჟიმს აქვს გაცხადებული, რომ მას სურს დაიკავოს ყველა სტრატეგიული წერტილი და ყველა სტრატეგიული სიმაღლე. Ne titkos akamde da marto gushin gamojde ragats akhali motsemuloba da shemoichne titkos da aravin ar dakhta da ragats araperi ar khteba akhali da samtsukharo khteba ogon zveli ukve arsebuli realoba da qola forma tseganats rom gesaurebodit amisatis viqenebt rom es dabafiksirot rat sheleba meti dargveba rat sheleba metma saertashvis organizatsiam qola legitimuri formatidan chveni iniciativit mouzodos rusets kidev ertkhel დაიწყოს 2008 წლის შეთანხმება შესახებ მათ მავნებლობას, ოკუპაციის მავნებლობას. Ნუ დაუმატებთ საინფორმაციო მავნებლობას და ამით მის ხარისხს ნუ გავზრდით. კი არ ყოფილდება ყოფილი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციული საზღვრით რუსეთს. რუსეთს პრეტენზია აქვს ასევე ამ ხეობაზეც, ხო? მათ შორის დარიელის ხეობაზე, თურსოს ხეობაზე. ეს საგანგაშოა. ვინც იფიქრა საქართველოსში, რომ რუსი მოვა ერთი ბარწი გადმომიგდე, გადაუგდებთ, მეორე ბარწი გადაუგდებთ, მესამე ბარწი გადაუგდებთ, ვერავინ ვერაფერი ვერ მიიღო და ეს პოლიტიკაა სამწუხაროდ. გადმოიწია საოკუპაციო ხაზი, ხმას არიღებს რუსეთი. მოადგა კიდე გადმოწია გადმა, ეხა მოვიდა მლეთასთან. ნუკა. ქართულოს რომ უნდა საერთაშორისო პლატფორმები უნდა გამოვიყენოთ, ჩავწოთ პარტნიორები, მარტო არ დავჭერთ რუსებთან და ქართულოს რომ ფარულ გარიგებებშია რუსებთან, რატომ ფულს აკეთებს? რუსეთის მიზანი არის ის, რასაც აკეთებს, ეს არის ოკუპაცია და მათ შორის მცოცავი ოკუპაცია. ამიტომ რისკი ამ შემთხვევაში ძალიან დიდია და რისკი იზრდება. სასარტყეები იზრდება და ასეთ დროს კიდევ ერთხელ გეუბნებით, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ჩვენს მეგობრებთან ძალიან ახლოს. ქართული ოცნება სამწუხაროდ
ჩვენს მეგობრებთან კი არ გვაახლოებს, არამედ გვაშორებს. Adrebi romlepsit chans rogor patrulireben okupantebi sakartvelos kontrolirebat territoriaze lomisis tsminda georgis tadris mimdebare territoriaze specialuri teknikit da rogor aprenen drons romlis meshobitats akvirdebian sakartvelos kontrolirebat territorias gadaigo rigitma momlotselma lomisis tadzarshi mqopma da is social kselshi gushin gavrtselda es fakti ki rogor samkhedro ekspertebi amboben ar sheizleba chaitvalos rogor chveulmovlenad radgan garda imisa rom am lokatsiaze mdebareobs istoriulad da kulturulad ძალიან მნიშვნელოვანი ტაძარი ასევე რელიგიურად ეს წერტილი ასევე არის სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანი რადგან ამ ადგილიდან შესაძლებელია ორი ხეობის გაკონტროლება და ასევე კობი გუდაურის სრული სამხედრო გზის. ნინო გმადლობთ, ნინო ჟიჟიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Როგორ შემოვიდა რუსეთის საოკუპაციო არმიის წევრი საქართველოში და რატომ არ ჰქონდა რეაგირება შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს? ვახტანგ გომელაური ამბობს, რომ პოლიციის ვალდებულება არ არის საკონტროლო სოციალური ქსელები და დაადგინოს ვინ და რა მიზნით შემოდის ქვეყანაში. Არადა ანა ლაკობა, რომელიც რუსულ არმიაში მსახურობს და უკრაინის წინააღმდეგ პუტინის ომის უშუალო მონაწილეა, უკვე მეორე დღეა საქართველოში ისვენებს და ფოტოებს თბილისური ტურნედან TikTok-ზე აქვეყნებს. ამის მიუხედავად არც ერთი უწყება ამ დრომდე არ დაინტერესებულა, როგორ შემოვიდა ოკუპაციის შესახებ კანონის დამრღვევი პირი და აგრესორი ქვეყნის სამხედრო მოსამსახურე საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენი ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი გვეტყვის უფრო მეტს, ვინ არის ანა ლაკობა და რა მიზნით იმყოფება ის საქართველოში. Arsebuli informațiile Ana Lakoba am წუთებში საქართველოში, თუმცა დედაქალაქიდან უკვე გადაინაცვლა ზღვისპირა კურორტებისაკენ და ბათუმში ისვენებს. Რამდენად დადასტურდება ეს ინფორმაცია, მალე დადგინდება, რადგან ახალგაზრდა ქალი ძალიან აქტიურია სოციალებში და დიდი ალბათობით ის ფოტოებს ბათუმიდანაც გამოაქვეყნებს. ვნახოთ, მანამდე კი მის სოციალებში მარტივად იძებნება არაერთი ფოტო, რომელიც ბოლო ორ დღეში თბილისის ცენტრშია გადაღებული. Ვინ არის ანა ლაკობა? Ის პუტინის არმიის აქტიური წევრია, რომელიც 42 დივიზიაში მსახურობს და უშუალოდ მონაწილეობს პუტინის აგრესიაში უკრაინის წინააღმდეგ და მათ შორის არაერთი ვიდეო იძებნება მის TikTok-ზე, როდესაც ის ოკუპირებულ დონეცსა და ლუგანსკის ოლქებში იმყოფება. Გარდა ამისა, საინტერესოა, რომ ის წარმოშობით არის აფხაზეთიდან და აქტიურად უჭერს მხარს აფხაზეთის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის იდეას. ანა ლაკობა საქართველოს ოკუპირებულ რეგიონში დიდი ალბათობით გასულ თვესაც იმყოფებოდა. ყოველ შემთხვევაში, სწორედ ამ პერიოდით თარიღდება ბოლო ვიდეო, რომელიც აფხაზეთიდან TikTok-ზე მას აქვს განთავსებული. გამოდის, რომ საქართველოში უკვე მეორე დღეა, რაც პუტინის არმიის წევრი და ოკუპაციის შესახებ კანონის დამრღვევი იმყოფება და ამაზე რეაგირება არც შინაგან საქმეთა სამინისტროს და არც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს არ აქვს. ეს არის სოფელი ალექსანდროვკა. ადგილობრივებს ჩამოუტანეთ წყალი ჩვენი დივიზიის ინიციატივით. ამ მანქანაში 5 ტონა წყალი ეტევა, როგორც გესმით, აქ ახლოს სროლის ხმები ისმის. ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ბათუმშია და ეს გოგო არის ბათუმში, აი ეს წუთში ვიცით, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, მაგრამ როგორც ხედავთ, ხელისუფლების რეაგირება არ არის. სამაგიეროდ, როგორც კი აქეთან ჯარისკაცი ან შობილებით ჩამოვა ან ოჯახური პირობების გამო ჩამოვა, აეროპორტში აჩერებენ, დაკითხავენ და ასე შემდეგ. ნუ განსხვავებას ალბათ ხედავთ უკვე. როგორია დამოკიდებულება ოკუპანტის მიმართ და როგორია დამოკიდებული ქართველი მებრძოლების მიმართ. ეს არის სრულიად მიუღებელი. ჯერ იქიდან გამომდინარე და ჩვენ რო თავი დაგვანებო, ის უნდა გაიხსენო 2008-ში რას გუშვებოდნენ ეს ოკუპანტი ძაღლები, ასე ვთქვათ, და 2008-ს თუ დაივიწყეს, მაშინ აფხაზეთის იმას გადა თან აფსუა წარმოშობით. ანუ ფაქტობრივად ყველა მხრიდან ჩვენი მტერია და დღეს ის თავისუფლების ხიდზე დგას და ფოტოს იღებს და მე დღეს ფორმა მაცვია და სადღაც დონბასში ვგდივარ. Როგორ შემოვიდა რუსეთის არმიის წევრი საქართველოში და რატომ არ მოყვა? ამას შესაბამისი რეაგირება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან ან სუსის მხრიდან, მაგალითად, ამ კითხვის დასმის შესაძლებლობა მოგვეცა დღეს ჩვენ შინაგან საქმეთა მინისტრისთვის. ვახტანგ გომელაური ამბობს, რომ შსს-ის ვალდებულება არ არის აკონტროლოს სოცქსელები და განსაზღვროს ვინ და რა მიზნით შემოდის ქვეყანაში. სავარაუდოდ ანალოგიური ვერსია აქვს ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსაც. ბატონის თანამშრომელმა იცის ყველა არმიის წევრი ვინ არის რუსეთში ან რა ვიცი ფილოსოფიოში. ბატონის თანამშრომელმა რა იცი, არ გასაგებია, მაგრამ ბატონის თანამშრომელმა ამაზე ასჯერ გამიკეთებია განცხადება. ყველა შემოსვლაზე ხوار შეიძლება Facebook-ში ეძებონ და TikTok-ში ეძებონ, რომელი ვთქვათ თუმარო ჩამოდის, ვინ ისი წარმოადგენელი აქედა გამომდინარე, თუ პასპორტი ჩარტმული და დარღვეული აქვს და აჯარიმები, რა თქმა უნდა. საქართველოსთვის მებრძოლი ჯარისკაცები უკრაინაში, ადამიანები, რომლებიც სიცოცხლეს ირავენ არა მხოლოდ უკრაინულ ტერიტორიებზე, არამედ სოხუმისთვის და ცხინვალისთვის არიან სამართლ
ცნობრივი დევნის ხორპლები საქართველოში, როცა ჩამოდიან მათ კითხავენ საათობით და სხვა ტიპის ასე ვთქვათ დევნის ხორპლები არიან და მაშინ როდესაც როგორც კადიროვის მომხრეები, ისე მათ შორის რა თქმა უნდა სხვა როგორც ამ შემთხვევაში ვიხილეთ რუსი ჯარისკაცები თავისუფლად გადაადგილდებიან საქართველოს ტერიტორიაზე. არსებობს თელერიგი კანონები, რომლებიც ირღვევა თუნდაც ამ ფაქტის გამო და შეეძლოთ მისი არ შემოშობა და საზღვრიდან უკან გაბრუნება, თუმცა ეს არის ამ ხელისუფლების გაცხადებული პოლიტიკის ნაწილი და მთავარი. თითოეული მოქალაქე უნდა დაფიქრდეს, თუ რამდენად უსაფრთხოდ გრძნობს საკუთარ თავს, როდესაც მსგავს ფაქტებს წააწყდება. საინტერესოა თუ რა მიზნით იმყოფებოდა ანა ლაკობა საქართველოში, არის ეს ტურისტული ვიზიტი თუ სხვა რამ, თუმცა ცხადია რომ ოკუპანტი ქვეყნის არათუ რიგით მოქალაქეებს, არამედ არმიის წევრებსაც კი უპრობლემოდ შეუძლიათ ქვეყნის საზღვრის კვეთა და ფაქტით სუსი საერთოდ არ ინტერესდება. ამის პარალელურად ძალოვანი სტრუქტურები ყოველთვის უქმნიან პრობლემებს საზღვრის კვეთისას იმ პირებს, რომლებიც პუტინის რეჟიმის მოწინააღმდეგეები არიან. მაგალითისთვის შეგვიძლია გავახსენოთ ვიქტორ შენდეროვიჩი, რუსი პუბლიცისტი, მასევე მედიაზონის ჟურნალისტები ან დოჟდი ჟურნალისტი ფილიპ ზიატკო და თუნდაც ამერიკელი კრიზის მენეჯერი და ექსპერტი რუსეთის საკითხებში მარშალ კომინსი. აი ეს ადამიანები არ შემოუშვეს ჩვენს ქვეყანაში და მიზეზები არც მათ და არც საზოგადოებას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა და შსსმ არ აუხსნა. დიდი მადლობა ზურა. ზურა პეტროსიანი საუბრობდა საქართველოში რუსეთის არმიის წევრის ვიზიტის შესახებ. მადლობა ზურა. სომხეთისა და აზერბაიჯანის პრემიერების ერთობლივი მონაწილეობა საერთაშორისო ღონისძიებაში ყარაბახის კონფლიქტის შემდეგ პირველად ბაქოსა და ერევნის მთავრობების მეთაურებით თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმზე შეიკრიბნენ. ნიკოლ ფაშინიანი და ალი ასადოვი თბილისში ირაკლი ღარიბაშვილმა დაპატიჟა, თუმცა შეძლებს თუ არა საქართველოს პრემიერი სომხ და აზერბაიჯანელ კოლეგებს შორის კომუნიკაციის დამყარებას უცნობია. პრემიერები დღესაც თბილისში რჩებიან და აბრეშუმის გზის ფორუმი ხვალაც გაგრძელდება. რა ამოლოდინები უკავშირდება ამ საერთაშორისო შერის ღონისძიებას, ამის შესახებ ნინო გაზდელიანი ისაუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ნიკო, ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც პრემიერმა აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში სიტყვით გამოსვლის დროს გაამახვილა ყურადღება, იყო მშვიდობიანი სამეზობლოს ინიციატივა, რომელიც ითვალისწინებს სომხეთთან და აზერბაიჯანთან მუშაობას, თუმცა რა განვითარება მოყვება ამ შეთავაზებას ჯერ უცნობია. ღარიბაშვილმა ასევე განაცხადა, რომ მისმა მთავრობამ შეძლო ქვეყანაში მშვიდობისა და სტაბილურობის შენარჩუნება და ეს საკითხი რითიც ხშირად იწონებს მთავრობა თავს, ასევე შუა დერეფნის პროექტზე გაამახვილა ყურადღება როგორც ტრადიციული გზების ალტერნატივა. ჩინეთთან სტრატეგიულ პარტნიორობაზეც ისაუბრა და დასძინა, რომ ჩინეთმა და საქართველომ გააძლიერეს კავშირები, რაც მნიშვნელოვანია საქართველოს ეკონომიკური განვითარებისა და სტაბილურობისთვის. პრემიერის თქმით, უმუშევრობა და სიღარიბე ისტორიულად დაბალ ნიშნულზეა, რომ საქართველო წარმატებული და მაღალი რანგის ქვეყანა და რომ სოფლიო ეკონომიკური ფორუმის გლობალური კონკურენტუნარიანობის ანგარიშით საქართველომ თავისი ეფექტურობით ბევრ ევროპულ თუ ნატოს ქვეყანას გადაუსწრო. პრემიერს არც კანდიდატის სტატუსი გამორჩენია და თქვა, რომ თუ ევროკავშირი მიიღებს სამართლიან გადაწყვეტილებას, მაშინ კანდიდატის სტატუსი უნდა მიენიჭოს ქვეყანას. მშვიდობის გზა ჯვარედინის ინიციატივით წარსდგა ფორუმზე სომხეთის პრემიერი ნიკოლ ფაშინიანმა ისაუბრა აზერბაიჯანთან მოლაპარაკებებზე და თქვა, რომ მთავრობა მუშაობს შეთანხმების პროექტზე აზერბაიჯანთან მშვიდობისა და ურთიერთობის ნორმალიზაციის უზრუნველსაყოფად. აბრეშუმის გზის ფორუმის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრმა. მოველით ევროპის განაშოვის მშვიდობისა და სამართლიან გადაწყვეტილებას, რომ მართლაც დამსახურებით მიღწეული იქნას კანდიდატის სტატუსი და ეს იქნება ნამდვილად ჩვენი ხალხისა და მთავრობის ერთობლივი ძალისხმევა. ჩემი მთავრობის მშვიდობიანი სამეზობლო ინიციატივის მეშვეობით ჩვენ მზად ვართ, რომ ვიმუშაოთ ჩვენს მეზობლებსა და მეგობარ ქვეყნებთან, სომხეთსა და აზერბაიჯანთან, რათა საბოლოოდ დამკვიდრდეს გრძელვადიანი მშვიდობა სამხრეთ კავკასიაში. ცოტა ხნის წინ ჩინეთმა და საქართველომ გააძლიერეს კავშირები სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე, რაც აძლიერებს ჩვენს როლს როგორც დამაკავშირებელ ქვეყანას კონტინენტებს შორის. შუა დერეფანი საქართველოს მასშტაბით სწრაფად ვითარდება და როგორც ტრადიციული გზების ალტერნატივა. ჩვენ უკვე ხვდებით ყველაზე საიმედო ერთ-ერთი ვარიანტი აღმოსავლეთ-დასავლეთ სატრანსპორტო მარშრუტზე. ჩვენს რეგიონს ამიერკავკასიას სჭირდება ხანძლივი მშვიდობა და რა წარმოადგენს მშვიდობა? ეს არის ისეთი მდგომარეობა, სადაც ქვეყნები არსებობენ და ფუნქციონირებენ ღია საზღვრებით. ისინი ურთიერთდაკავშირებული არის ეკონომიკური და კულტურული კავშირებით. ეს არის მიზეზი ზუსტადაც, რატომაც შეიმუშავა ჩვენმა მთავრობამ
შვიდობის პროექტი, რომელიც ჩვენი შეხედულებით არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. Და მიზანია განვითარდეს კომუნიკაცია სომხეთს, აზერბაიჯანს, თურქეთს, ირანს და რეგიონის სხვა ქვეყნებს შორის. ისტორიულად აზერბაიჯანი და საქართველო დიდი აბრეშუმის გზის მარშრუტზე მდებარეობს და აკავშირებს აღმოსავლეთ და დასავლეთ და ორივე ქვეყანა მნიშვნელოვან როლს თამაშობდა სავაჭრო და ეკონომიკური კავშირების განვითარებაში და ასევე კიდევ კულტურული ურთიერთმიმოცვლის გაძლიერებაში ევროპასა და აზიას შორის. ეს ტრადიცია უკვე თანამედროვე ისტორიაში სახეზეა და რა თქმა უნდა ისევ აზერბაიჯანი და საქართველო კვლავ გახდნენ პირველი ქვეყნები, რომლებიც მხარს უჭერენ ამ კონცეფციას, რაც გულისხმობს დიდი აბრეშუმის გზის აღდგენას. პრემიერმა ღარიბაშვილმა ფორუმის ფარგლებში პირადადაც უმასპინძლა მონტენეგროს, აზერბაიჯანისა და სომხეთის პრემიერებს სამომავლო თანამშრომლობის გარდა პაშინიანთან და ასადოვთან რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის დამყარების მნიშვნელობაზეც გამოხულდა ყურადღება, თუმცა განიხილეს თუ არა პირადად შეხვედრის პირისპირ შეხვედრის დროს უფრო დეტალურად პრემიერის ინიციატივა მშვიდობიანი სამეზობლოს შესახებ, ეს უცნობი. ასევე ჯერჯერობით ცნელია იმით, რა შედეგი მოყვება ამ შეთავაზებას. რაც შეეხება თავად ფორუმს, ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც ადაეთ მოასევე ყურადღება დღეს, ეს არის შავი ზღვის კაბელის პროექტი. ის იქნება მსოფლიოში ყველაზე გრძელი ელექტროენერგიის გამტარი კაბელი შავ ზღვაში, თუმცა ჯერჯერობით ეს პროექტის დონეზე არის. ანაკლის პროექტის პრიორიტეტზეც ისაუბრა პრემიერმა, მაგრამ ამ დრომდე გაურკვეველია თუ ვინ განახორციელებს ამ პროექტს და ასევე ცნობილია, რომ აზერბაიჯანის გამოთქვამს სურვილს, თუმცა რა ნაწილში ან რა ფორმით ჩაერთვება აზერბაიჯანი ამ პროექტში, ესეც ჯერჯერობით ეს საკითხიც ღია რჩება. ფორუმი, რომელიც საკმაოდ მასშტაბური არის და 2000-ზე მეტი სტუმარი ეწვევა, ხვალაც გაგრძელდება და ძირითადი განსახილველი საკითხები იქნება, როგორც ეკონომიკური, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტები და ინვესტირება. აბრეშუმის ფორუმის შესახებ ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბრიუსელი დღეს ევროპელი ლიდერების შეკრების ეპიცენტრია. ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მეთაურები პოლიტიკურ დედაქალაქში ახლო აღმოსავლეთში შექმნილი ვითარების განსახილველად საგანგებოდ შეიკრიბნენ, სადაც მსჯელობა უკრაინასთან დაკავშირებითაც მიმდინარეობს. სამიტის დაწყებამდე ევროსტრუქტურების წარმომადგენლები მედიის შეკითხვებს პასუხობდნენ. ბრიუსელში მთავარი არხი არ იმყოფება, თუმცა უმნიშვნელოვანეს სამიტს ქართული სამთავრობო არხები ესწრებიან, რომლებმაც პუტინისა და ღარიბაშვილის ერთადერთი ევროპელი მოკავშირის ვიქტორ ორბანის გარდა საქართველოს შესახებ არავის არაფერი კითხეს. ჩვენი ჟურნალისტი ნატალი ჯახუტაშვილი გვერდდება თემით პირდაპირ ეთერში. ნატალი, რა ხდება ამ წუთებში ბრიუსელში და რატომ არ დაინტერესდა ქართული მედია სხვა ევროპელი ლიდერების პოზიციით? ევროკავშირის საბჭო შენობაში ამ წუთებში მიმდინარეობს სამიტი და ხრუ ფორმატში ამ უმაღლესი დონის შეხვედრას ბუნებრივია ევროპელი ლიდერები ესწრებიან. ახლა ბრიუსელში შეკრებილნი არიან ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების პირველი პირები, ასევე ევროპარლამენტის, ევროპული საბჭოსა და ევროკომისიის პრეზიდენტები. ვიდრე ოფიციალურად გაიხსნებოდა მოლაპარაკებები, მათ განცხადებები გააკეთეს მედიასთან, ლიდერები გაჩერდნენ კომენტარზე ჟურნალისტებთან. შესაბამისად ტელევიზიებს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ მათთვის დაესვათ კითხვები. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამ სამიტს არ ესწრება ჩვენი გადამღები ჯგუფი, მთავარი არხი, თუმცა იქ ჩასულები არიან სხვა ქართული ტელევიზიები. ამის მიუხედავად საქართველოსთან დაკავშირებით არ დასმულა კითხვები ევროკავშირის წარმომადგენლებისთვის, არადა ძალიან საინტერესო იქნებოდა მაგალითად ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის პოზიცია საქართველოს ევროპულ პერსპექტივებზე, მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც პრაქტიკულად დღე-დღეზე უკვე გამოქვეყნდება ევროკომისიის საბოლოო ანგარიში. იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ასრულებს ქართული ოცნება 12 პუნქტიან გეგმას, ამის შემდეგ კი მალევე უკვე დეკემბერში ევროკავშირი გადაწყვეტს, იმსახურებს თუ არა ჩვენი ქვეყანა კანდიდატის სტატუსს. მედია ამ საკითხით დაინტერესდა მხოლოდ უნგრეთის პრემიერ-მინისტრთან ვიქტორ ორბანთან, რომელიც პუტინის უახლოესი მოკავშირეა და ამავდროულად მჭიდრო კავშირები აქვს ირაკლი ღარიბაშვილთან. Georgia is a good country. საქართველო კარგი ქვეყანაა. ის კარგ ფორმაშია და მზად არის, რომ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი მიიღოს. დღეს ჩვენ ტექსტ შევადგენ და იმედი მაქვს, რომ ამის შედეგი იქნება საქართველოს მოხსენიება ევროკავშირის მომავალ წევრად.
Brusselul și summit-ul oficial urat dres gaihsna, evroc avșiris ministerial, iaurit risgan maloba și gagdzel de badam, tavarigan sahulel tema u gaușir deba ahuah musavle ci arsebu vitarebas israelisada palestinis conflict sa se ve ucraina și armoebu oms rusetis federații sunt mhriden dat inastari informații da sauleli partnerabi ahlamis geloben samokmedo gegmazetu rasahis da hmare bagauțion israelis sahunt ipostromel Ager uke ramdeni khaniat teroristebis mkhridan tavdes khmebs igerieps. Madloba Natali, Natali Jokhtashvili saobrobda pirdapir etershi. Კვლელობაში ბრალდებული, რომელიც სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლეს დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ხმაურიდა დაპირისპირება მოყვა. მოკლული ახალგაზრდის ოჯახი ღია დაცხადებს, რომ გადაწყვეტილება მოსამართლე მზეწოლის ფონზე მიიღო. 24 წლის ნიკა თუთაშვილის დედა ასახელებს მიზეზსაც დაბრალდებული სირაბიძის ქართულ უცნობასთან კავშირებზე მიუთითებს. საქმის მასალებში მტკიცებულება დევს კადრები, სადაც შანს როგორ ურტყამს დაანას ბრალდებული მეგობარს, თუმცა ამის მიუხედავად სასამართლომ თქვა, რომ სირაბიძე აუცილებელი მოგერიების ფარგლებში მოქმედებდა. Ბრალდებული ჯევან სირაბიძე საქართველოს სამართლის კოდექსის 117 მოხლის მეორე ნაწილით წარდგენილ ბრალდებაში ცნობილ იქნეს უდანაშაულოდ და გამართლოს. 2023 24 წლის ნიკა თუთაშვილის მკვლელობაში ბრალდებული სასამართლომ გაამართლა და ყველა წარდგენილ ბრალდებაში უდანაშაულოდ ცნო. კოტე ჭილაიას ამ გადაწყვეტილებას სასამართლო დარბაზში მოკლული ახალგაზრდის ოჯახის წევრები ხმაურით შეხვდნენ. მოსამართლემ განაჩენის გამოცხადებისას ახსნა, რომ სირაბიძე აუცილებელი მოგერიების ფარგლებში მოქმედებდა და თავს იცავდა. მოკლული ნიკას ოჯახი მოსამართლისგან ახლა პასუხსა და აღიარებას ითხოვს. რამდენად გაიყიდა ან ვის ზეწოლას ვერ გაუძლო. გამოასალმა ვიდეო ჩანაწერები არის განზრახ სიცოცხლეს და მოსამართლემ რამდენი აიღო. კვლელი გაამართლა, დიდი თანხაა გადახდილი. დედებს შვილებს უკლავენ და პატრონი არ არის ხალხნო. ხალხნო ჟურნალისტებო, თქვენ მაინც მოიმოქმედეთ რაღაცა. მე ვნახე ვიდეო. გამორბის რევან სირაბიძე და იჩუქება ასე პოზაში. ჩემი შვილი გამოდის. მარჩვენა ფეხი არ დადგმევია ბავს მიწაზე და დაარტყა დანა. მოსამართლეს უთხრა, რომ ნიკა გამოდის, ხელი აწეული აქვს და დიდი დანით მარცხენა ხელითო ვიჭერო და მეორე ხელითო ურტყამო. ეს არის ხალხნო სამართალი? ირინა თუთაშვილი დარწმუნებულია, რომ მისი შვილის მკვლელი მხოლოდ იმიტომ გაამართლეს, რომ ის ქართული ოცნების ბათუმის საკრებულოს დეპუტატის რიჩარდ სირაბიძის ბიძაშვილია. დედა ყვება, რომ საქმის მასალებში არსებობს კადრები, სადაც ჩანს, როგორ ურტყამს დანას სირაბიძე მის შვილს. ირინა თუთაშვილი დარწმუნებულია, რომ ამ კადრების მიუხედავად მოსამართლემ ზეწოლას ვერ გაუძლო და უკანონო გადაწყვეტილებაც ამის გამო მიიღო. შვიდ წუთში დარტყმიდან ლევან სირაბიძე ურეკავს ვის? რიჩარდ სირაბიძეს და ეუბნება, მე ეს გავაკეთე, რაზეც მიიღო პასუხი: გაჩერდი, ჩაბარდი, ყველანაირად გეპატრონები. ყველანაირად ეპატრონა. კი, დღეს დავინახეთ რიჩარდ სირაბიძის პატრონობა. უნამუსო კანონების მონებთან მქონია საქმე და პირველი მონა ყოფილა კოტე ჭილაია მოსამართლე. მოსამართლე, რომ გამამართლებელ განაჩენს გამოიტანდა ამის მოლოდინი, მოკლული ახალგაზრდის ოჯახს სასამართლო პროცესების დაწყებიდან მალევე გაუჩნდა. ოჯახის წევრები ამტკიცებდნენ, რომ ძმაკაცის მკვლელობაში ბრალდებულის ნათესავები მოწმეებზე ზემოქმედებდნენ. პირველად ჩვენებებს სასამართლოზე ასხვევინებდნენ და მტკიცებულებებს აყალბებდნენ. მოკლული ნიკას მამიდა ამტკიცებს, რომ სწორედ ზეწოლის შედეგად მოსამართლემ ლევან სირაბიძეს განზრახ მკვლელობა ჯერ გადაუკვალიფიცირა, საბოლოოდ კი გაამართლა და 8 თვეში გაათავისუფლა. 15 წელი ქონდა, მერე 5 და 8 წელი და საერთოდ გამეიყვანენ, საერთოდ. ეს ვინა? ეს სამართლიანობა? იცოდე რიჩი სირაბიძე, ასე არ გაპატიებს შენ ლევან სირაბიძე. შენ ხარ მკვლელი ძმაკაცი. საქმის პროკურორი ფაქტობრივად აღიარებს, რომ დღეს ბათუმის მოსამართლემ უკანონო გადაწყვეტილება გამოიტანა და საქმეში არსებული მტკიცებულებები არ გაიზიარა. დაცვის მხარე კი ამტკიცებდა, რომ მოსამართლემ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება მიიღო. ჩვენ ამ საქმეში არ მოგვიხდენია რაიმე განსაკუთრებით ბევრი მტკიცებულების წარმოდგენა, გამომდინარე იქედან, რომ ფაქტი ცხადი იყო, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ დაცვის ქვეშ ყოფი ბრალდებული იმყოფებოდა აუცილებელი მოგერიების ფარგლებში და სასამართლომ მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება. სამართლის დღევანდელი გადაწყვეტილება ძალსახად არის უკანონო.
და არ გამომდინარეობს საქმეში არსებული მტკიცებულების ერთობლივი და ლოგიკური შეფასების ანალიზი. ბრალდებული მოცემულ შემთხვევაში არაკმაყოფილებდა აუცილებელი მოგერების მარცხენების არცერთ პირობას და შესაბამისად მან ქმედება განახორციელა განზრახ და მის მიზანს არ წარმოადგენდა საკუთარი სიცოცხლის ან ჯანმრთელობის დაცვა. კვლელობა კი 11 მარტს მოხდა, როცა ახალგაზრდებს შორის დაპირისპირება ჯერ ღამის კლუბში დაიწყო, მოგვიანებით კი გარეთ. აბაშიძის ქუჩაზე გაგრძელდა, სადაც მეგობარმა მეგობარს ცივი იარაღით სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა. კოტე ჭილაიას ამ გადაწყვეტილებას კი ბრალდების მხარე სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს.